კავშირი საქართველოს რეგიონებში ქალი მეწარმეების მხარდაჭერას აგრძელებს ენპარტის ქოლგის ქვეშ შექმნილი ადგილობრივი განვითარების ჯგუფების საგრანტო კონკურსის დახმარებით საკუთარი ბიზნეს იდეა უკვე არაერთმა ქალმა განახორციელა. ჯამში კი ლაგების ხელშეწყობით საქართველოს 12 მუნიციპალიტეტში 500-ზე მეტი სოფლის განვითარების ინიციატივა დაფინანსდა. როგორ ეხმარება ევროკავშირი საქართველოს სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას და ქალ მეწარმეებს ეკონომიკურ გაძლიერებაში, ვნახოთ მარიამ ჭეჭიშვილის სიუჟეტი. ტუკირიშვილი ქალაქ თეთრიწყაროში დაიბადა. სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლად თბილისში განაგრძო. დედაქალაქში საკმაოდ წარმატებული კარიერის მიუხედავად გადაწყვიტა. მშობლიურ მუნიციპალიტეტში დაბრუნებული იყო და ემპარტის პროგრამის ფარგლებში. საკუთარი თემის განვითარებაზე თავადაც ეზრუნა. ახლა თეთრიწყაროს ადგილობრივი განვითარების ჯგუფის, იგივე ლაგის ხელმძღვანელია და ცდილობს კერძო, საჯარო და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად სოფლის განვითარების სტრატეგიული პრიორიტეტები განსაზღვროს. ლაგის ფუნქციონირება ევროპულ ლიდერ მიდგომას ეფუძნება, რაც განვითარების პროცესში ადგილობრივი მოსახლეობის აქტიურ ჩართულობას ითვალისწინებს. შემდეგ ეტაპზე კი სწორედ მათ საჭიროებებზე და სოფლად მცხოვრები მოსახლეობის ეკონომიკურ გაძლიერებაზე ორიენტირებული ინიციატივებისა თუ პროექტების განსახორციელებლად ევროკავშირის დაფინანსებით ლაგი გრანტებს გასცემს. მოხდა 86 ბიზნეს ინიციატივის მხარდაჭერა, საერთო ჯამში 6 მილიონ ლარზე მეტის მობილიზება მოხდა უშუალოდ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში. სურათი ჩემთვის პირადად რადიკალურად შეცვლილია თეთრიწყაროში, რადგან თემი ზოგადად იყო პასიური. გარკვეული ნიჰილიზმი იგრძნობოდა საზოგადოებიდან და დღეს მინდა სიამაყით თქვა, რომ 3 წლის თავზე ჩვენი შრომის და ჩვენი პროექტის განხორციელებით საზოგადოება იმდენად დაინტერესებულია, იმდენად გაზრდილია, რომ განვითარდეს, შექმნას რაღაცა ახალი, ლაგს გააჩნია ხედვა, ლაგს გააჩნია ენთუზიაზმი და ლაგს გააჩნია ის შესაძლებლობა, რასაც ქვია ადამიანური რესურსი ადგილობრივი თემისგან დაკომპლექტებული. ესეთი ინოვაციური აგროტურიზმის მიმართულებით საკმაოდ მომხიბვლელი და საჭირო პროექტის, როგორც თქვენი პროექტია, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გუნდისთვის. სწორედ თეთრიწყაროს ლაგის მიერ ევროკავშირის პროგრამა ემპარტის ფარგლებში გამოცხადებული საგრანტო კონკურსის ბენეფიციარია ნია ნაცვლიშვილი. ქალი მეწარმე სოფელ ალექსეევკაში ინოვაციური ტექნოლოგიის გამოყენებით ქართულ ქვევრებში ვისკის აწარმოებს. ინოვაციურ იდეას ისიც ემატება, რომ ალექსანდრე დისტილერიში მარნის გარდა საოჯახო სასტუმროც ფუნქციონირებს და ტურიზმის განვითარებას უწყობს ხელს. შედეგად ერთი მეწარმის წარმატების ისტორიამ მუნიციპალიტეტის სხვა მკვიდრებს დასაქმების დამატებითი შემოსავლის მიღებისა და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების შესაძლებლობა გაუჩინა. მნიშვნელოვანია ნებისმიერ პროექტში ფინანსური მხარდაჭერა. რასიც უზარმაზარი როლია, რასაკვირველია ევროკავშირის. ჩვენ მოგცა საშუალება ემპარტმა 3 მიმართულებით განვითარებულიყო უკვე ჩვენი არსებული და საკმარისად წარმატებული ბიზნესი. ერთი მიმართულება გახლავთ ის, რომ დაგვეხმარენ, რომ წარმადობა გაგვეზარდა ჩვენი ვისკის და წარმოებაში, დაგვეხმარენ იმაში, რომ შეგვექმნა და აგვეშენებინა ახალი მარანი სრულიად ინოვაციური ტექნოლოგიით და ფაქტიურად ამით მოგცა საშუალება არა მარტო ჩვენს ოჯახს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტს, რომ ახალი ატრაქცია შეგვეთავაზებინა, რომლის სანახავად მერწმუნეთ მოვა ძალიან ბევრი ადამიანი. თეთრიწყარო ერთადერთი არ არის, სადაც ადგილობრივი განვითარების ჯგუფები თემის განვითარებაზე ზრუნავენ. ევროკავშირის მხარდაჭერით ლაგები უკვე 12 მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს. ევროკავშირის დახმარებით ავაშენეთ თაფლის სახლი და შევიძინეთ დანადგარები. მათ შორის არის ქედა, სადაც ლამზირა ხინიკაძემ თაფლის სახლი დააფუძნა. ახლა 70-მდე ოჯახ ფუტკარს ფლობს სხვადასხვა სახეობის თაფლსა და არახს აწარმოებს და ტურისტებს ფიჭის ამოღებისა თუ თაფლის დაწურვის პროცესში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობას აძლევს. სოფელ ვაიოში დადიოდა ძალიან ბევრი ტურისტი. გამიჩნდა სურვილი, რომ თაფლის სახლი გამეკეთებინა. გავიგე ევროკავშირი სოფლის განვითარებაში ეხმარებოდა ადგილობრივებს. როგორც ადგილობრივმა ქალბატონმა მივიღე მონაწილეობა ლაგში და დამაფინანსეს და ავისროლა ჩემი ოცნებაც ჰქონდა თაფლის სახლი. ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ლაგოდეხში, ბორჯომში, ხულოში, მესტიასა და სხვა არაერთ მუნიციპალიტეტშიც ფუნქციონირებს. პროცესში აქტიურად ერთვებიან ქალი მეწარმეები. ევროკავშირის მხარდაჭერით ლაგების მიერ უკვე დაფინანსდა სოფლის განვითარების 500-ზე მეტი ინიციატივა. მათ შორის სოფლის მეურნეობის, ტურიზმის, სოციალური, სოფლის ინფრასტრუქტურისა თუ გარემოს დაცვის მიმართულებით. დაფინანსებული პროექტების შედეგად კი საარსებო პირობები სოფლად მცხოვრებ 10,000-ზე მეტ ადამიანს გააუმჯობესდა.